მე ამ ტერიტორიის ბრიგადერი, ვინც ვარ პასუხისგებელი ამ ტერიტორიაზე, ჩვენ სამსახურის მუშებთან და სხვა დანარჩენ ბრიგადირებთან ერთად მოვედით ამდენ 10-ის ნახევარზე, 10 საათზე და მის მერე 3 საათი აქ მუშაობთ ყველა ერთად და შედეგს თქვენ შედავთ. ყველა ზეგას და ყოველ დღე ხდება ამ უბნის კონტროლი და დასუფთავება შესაბამისად, მაგრამ და უბრალოდ მარტო დასუფთავება, ვერაფერ შედეგს ვერ ვაღწევთ ხოლმე და თუ ხალხიც არ ამოგვიდგა გვერდში და თუ არ შეიგნო ხალხმა რო ეს ტერიტორია არ დანაგვიანდეს. There is, huh?